ყოფილი ურეხის ბავშვთა სახლის შენობაში შესახლებული ეკომიგრანტების საცხოვრებელი პირობების შექმნას მოითხოვენ, ისინი მხოლოდ დერეფანში ცხოვრობენ, დანარჩენ ტერიტორიას კი ვერ იყენებენ. უფლებადამცველი თამაზ ბაკურიძე ამბობს, რომ ადგილობრივი ხელისუფლება უპასუხისმგებლოდ იქცევა. მართალია შენობა საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე ირიცხება, მაგრამ აჭარის მთავრობას შეეძლო და ახლაც შეუძლია მიმართოს სამინისტროს, რომ დროებით სარგებლობის უფლებით ტერიტორია ეკომიგრანტებს დაუთმოს და მათ ელემენტარული საცხოვრებელი პირობები შეუქმნას. ეკომიგრანტები კითხვაზე, რატომ თქვეს უარი მთავრობის მიერ შეთავაზებულ 200 ლარზე პასუხობენ, რომ ამ თანხით ბინის პოვნა შეუძლებელია. ეკომიგრანტები თავშესაფარს ზუსტად 70 დღეა ითხოვენ. 154 ოჯახი ყოველდღურად თხოვს თავშესაფარს დააძლევენ. რა გაუჭირდა თავის ქვეყანას, რომ ამ ხალხს ვერ მისცენ ელემენტარული თავშესაფარი, სანამ არ გადაწყდებოდეს ამ ხალხის პრობლემები. პირიქით, როცა გამოვინახა და ამ ხალხმა გამონახეს თვითონვე, რომ დაეკმაყოფილებია თავის თავი და ეს პროტესტი გაგრძელებულიყო მანამ სანამ არ გადაწყდებოდა პრობლემა. ვითომც და ხალხი ჩამოვიდა დასამკვიდრებლად ამ ხალხი ითხოვენ იმ შეპირებულის მისაღებად, რაც შეპირდა ხელისუფლება. აშკარად გამოიკვეთება ხელისუფლების უსუსურობა, უპასუხისმგებლობა და ბოლოს ამ ადამიანებმა გადაწყვიტეს დროებით მათ თავად ენახათ თავშესაფარი და ისინი შევიდნენ ურეხის უპატრონო ბავშვთა სახლში. ეს შენობა არის სახელმწიფოს ბალანსზე და სახელმწიფო ჩვენ გვპასუხობს, რომ ეს არის სახელმწიფოს საკუთრება და ამ ადამიანებმა უნდა დატოვონ ის ფაქტი. თითქოს ეს ადამიანები არ არის ამ სახელმწიფოს საკუთრება. ჩვენი თხოვნა არის ხელისუფლებისადმი, რომ ამ ადამიანებს იქ მაინც მისცენ და შეუქმნან ელემენტარული ადამიანური პირობები.